მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა თითოეულ ბათუმელს, ვინც აქ არის ახლა და დილიდან იყო იქ, სადაც უნდა ყოფილიყო და ყველა იმ ადამიანს დიდი მადლობა, ვინც ამ პროცესს გულშემატკივრობს და ამ პროცესში არის აქტიურად ჩართული, განსაკუთრებით უკანასკნელი ორი თვის განმავლობაში. მე ვფიქრობ, ეპიცენტრი არა მხოლოდ ბათუმი, ეპიცენტრი არის ყოველი ქალაქი ამ ქვეყნისა. ის რაც დღეს აი აქ მოხდა ამ შენობაში და კიდევ ჩანს კვალი ნაკვალევი იმ ყველაფრისა, რაც აქ მოხდა, გვაძლევს კიდევ ერთხელ თამამად შემდეგი თმის შესაძლებლობას, რომ ხელისუფლება არის საფუძველ გამოცლილი, ყოველგვარი კანონიერ საფუძველ გამოცლილი რეჟიმი ეს. იცით, ვიღაცა შეიძლება არც კი წარმოედინა, რომ ის მოხდებოდა, რაც დღეს ამ ადამიანებმა იქადრეს გადარჩეულმა საკრებულომ, აი სახლში რო არიან უკვე და გადარჩეულმა საკრებულომ თვითგამოცხადებულ მერთან ერთად, ბატონი ჩიქოვანი, ხო? დაამტკიცა მომდევნო წლის ბიუჯეტი, ხო? მსგავსი რამ არავის არ ახსოვს. არავის არ ახსოვს ერთია და ვერავის დარწმუნებული ვარ, ვერც კი წარმოედგინა, რომ ეს შეიძლება მსგავს შიგიჟე ვინმეს გაეკეთებინოს. ეს მათ გააკეთეს. რატო გააკეთეს, რატომ ჩაიგდეს თავი ამ მდგომარეობაში? ვინაიდან ამას აქვს ორი ძირითადი საფუძველი. ერთი, რომ აღებული ვალდებულებები წინასაარჩევნოდ გაისტუმრონ, ვიღაცას დაპირდნენ, არ ვიცი ახლა მიწის ნაკვეთზე ეს რომ გადაუფორმდა სხვადასხვა სიკეთეებს, რასაც ახალი საკრებულოს პირობებში ვერ იზამდნენ და შიში იმისა, რომ ბიუჯეტს ვერ დაამტკიცებდნენ და აქედან გამომდინარე იქნებოდა ახალი რიგგარეშე მერის არჩევნები. იცით, ეს ყველაფერი მოხდა, მაგრამ სულ რამდენიმე წუთის წინ, ერთი საათის წინ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ქართულმა ოცნებამ პოზიციები გაიძლიერა. აი შეხედეთ, ხო? საზოგადოებამ იხილა. აი პოლიციურ ძალებზე დაყრდნობილი რეჟიმია. პოლიციურ ძალებზე დაყრდნობილი რეჟიმია. ბათუმი არის ის ქალაქი, სადაც გაყალბებული, არ ვიცი, ნაძალადევი ციფრები და პროცენტები დაიწერა და იქაც კი მანდატები როგორ გადადაწილდა 19-16 დასრულდა პირველი ტური. პირველ ტურში ხო დამცრუდა პროპორციული წესით არჩევები, მეორე ტურში გაგრძელდა უბრალოდ მერის ნაწილში არჩევნები. 19-16, ხე? და დღეს ვითარება ისე შეცვალეს, რომ 17-17-ია. ერთი ადამიანი გადაიბირეს, მეორე ადამიანი, უვაჟკაცესი ადამიანი, ცხონებული ნუგზარ ფუტკარაძე, რომლის სახელ და გვარს ძალიან ბევრჯერ გაიგებს ქართული ოცნების თითოეული წარმომადგენელი და პარტიის წევრი და აქტივისტი, შანტაჟის მსხვერპლი გახდა და სიცოცხლეშივე დაგვიტოვა მტკიცებულებები და რომ არა ეს ვერც კი გავიგებდით და ადამიანები, რომლებიც მას აშანტაჟებდნენ და ამავე დროს 100,000 დოლარსაც თავაზობდნენ, იმიტომ რომ აღარ ყოფილიყო ოპოზიციონერი და თან ეუბნებოდნენ 100,000 დოლარს რომ მოგიტან, მე შუამავალი ვარ და 20,000 სახლში გამატანეო, ხო? დღეს ქართული ოცნების ყველა რა განცხადებებიც მოვისმინე, რა ვიცი, კალაძიდან დაწყებული, აქაური რიჟვაძით გაგრძელებული, რომლებიც უარყოფენ ამ ფაქტს და ამბობენ, ხო, ვიღაცა თუ 100,000 დოლარს თავაზობდა, ეს ხო არ ნიშნავს, რომ ხელისუფლების წარმომადგენელი იყო. აქაც რამდენად აყრიან ხო ნაცარს თვალებში, ახლა ვინ იყო რომელიღაცა უბრალოდ დაინტერესებული პირი დაიბადა ბათუმში, რომელსაც უნდოდა 100,000 დოლარის გადახდა. ადამიანი დიახაც მიიყვანეს იმ მდგომარეობამდე, ჯანმრთელობის მდგომარეობა გაურთულდა და გარდაიცვალა და დღეს დიახაც საკრებულოში ოპოზიცია, რომელსაც გარანტირებული ქონდა საკრებულოს ოპოზიციონერი თავმჯდომარე, ამ ყველაფერს ვერ აკეთებს, იმიტომ რომ ადამიანი ჩააწმინდეს საფლავში და მიწაში. და ერთი წამით წარმოიდგინეთ რა, ქართული ოცნების იქ რაღაცა წარმომადგენლობა, არ ვიცი ვინც ხართ ხოლმე. აი პირიქით რო ყოფილიყო, პირიქით რო ყოფილიყო, პირიქით რო ყოფილიყო, ხალხო, რას იზამდით ერთი, რას იზამდით, მაგრამ თუ იმას ფიქრობთ, რომ ჩვენ ამ ყველაფერს არ მივაქცევთ სათანადო ყურადღებას, რომელსაც დიახაც ერთადერთი ძალიან მკაცრი პასუხი ექნება, ძმრად უნდა გადინოთ ის ძალადობა, რომელიც ჩაედინათ არა მხოლოდ ცხონებული ნუგზარ ფუტკარაძესთან მიმართებაში. და სიმართლე რო გითხრათ, აი ახლა, აი აქ ვინც ვართ. აი აქ რო შევიჭრათ ეხლა, აი რო შევიდეთ ეხლა, აი აქ რო შევიდეთ. სახელმწიფო გადატრიალება იქნება. ხო, ქართული ოცნების ინტერპრეტაციით, არა და შემთხვევით ამ ადამიანებმა ხო არ გადაატრიალეს წაღმა და უკუღმა მრავალჯერ უკვე სახელმწიფო და ყველა სახელმწიფოს დაწესებულება და ინსტიტუტი, ხო? ყველაფერი ფეხქვეშ გათელეს. ამიტომ მე პირველივე დღიდან მეგობრებთან ერთად ვთქვი, რომ ეს ბრძოლა იქნება უწყვეტი, დისციპლინირებული, არაძალადობრივი და არ შეჩერდება და არ გაჩერდება გამარჯვებამდე. იმ ქვეყანაში, სადაც დიახაც პოლიტიკური პატიმრები კი არა, პოლიტიკური მძევლები ყავთ. იქ სადაც ქვეყნის მესამე პრეზიდენტს ისე ექცევიან, როგორც ექცევიან, არც სატელეფონო ზარების განხორციელების უფლებას აძლევდნენ, არც ფანჯრის გაღების შესაძლებლობას აძლევდნენ, არც უსამართლო სასამართლოთი სარგებლობის შესაძლებლობას აძლევდნენ და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ, იტაცებდნენ ციხიდან ციხეში და რა არ იკადრეს, ხომ? და პლუს ამას დამატებული, რასაც ჩადიან ეს ადამიანები, ზონდერ პოლიციელების დაჯგუფებების, ასე ვთქვათ, მეშვეობით და სხვათა შორის საინტერესო ფაქტია, დიდი არაფერი, მაგრამ უბრალოდ საზოგადოებამ რო იცოდეს, აი გზად მეგობრებთან ერთად რომ მოვდიოდი ქობულეთში, აი ამ ადამიანების კოლეგებმა დაახლოებით 40 წუთის განმავლობაში შუაგზაზე, ავტობანზე გაგვაჩერეს თითქოს გადამოწმების მიზნით. ეხა მათ ეგონათ რომ რაც უფრო დაძაბულობა მაგ უფრო გვიან ჩამოვიდოდი, მათთვის უკეთესი იყო. ანუ არ გეწყინოთ ჩემო მეგობრებო, იცით რა, მე ზოგჯერ რო გიყურებთ ხოლმე თქვენ, შევდივარ თქვენ მდგომარეობაში, მაგრამ ბოლო დროს ხშირად იმასაც წარმოვიდგენ, რომ აი ბატონი გავრილოვი რო იყოს თქვენი ხელმძღვანელი, მის მიერ გაცემულ დავალებებსაც ასევე შეასრულებდით, იმიტომ რომ ის ხელფასი თქვენთვის მნიშვნელოვანი იქნებოდა. იმიტომ თქვენ ხო ხელფასის გამო აკეთებთ ამ ყველაფერს და გამართლება არა აქვს, ხალხო, გადარჩეული საკრებულოს მიერ დამტკიცებული ბიუჯეტი, ეს არის სიგიჟე, რომელიც არ ეპატიება არავის და ვისაც უნდა ისე გაიგოს. დიახაც როგორ უნდა შევუშალოთ ხელი, ნიკა, ამ ყველაფერს, როგორ უნდა შევუშალოთ ხელი, რომ არ დაიწყოს საქმიანობა? რეჟიმი, პოლიციური, დიახ, ისეთ პოლიციური რეჟიმი გარკვეული პერიოდით, დიახაც არსებობს, მაგრამ ის ვერ იარსებებს მუდმივად და ხანგრძლივად. ეს ადამიანები ითვლიან, დიახაც ითვლიან საკუთარი, ასე ვთქვათ, ტკბობის ბოლო ჟამს. და ვერც დაჭერებით, ვერც დაკავებებით, ვერც სიკვდილით, ვერც შანტაჟით. ეხლა ნუგზარ ხო ნახეთ ხო ბატონი ფუტყარაძეს, მართლა ჩემთვის ეს ადამიანი გახდა სამაგალითო ადამიანი და წუხვა რომ სიცოცხლეში იმდენად კარგად ვერ მოვასწარე ამ ადამიანის გაცნობა, რამდენადაც ვისურვებდი, არა? ბევრი ადამიანი ვერ გაუძევდა ხო იმ ცდუნებას. მაგრამ არ უღალატა იმ იდეას, არ უღალატა იმ ღირებულებებს, იმ ფასეულობებს, მის მეგობრებს, ვისთანაც ერთად იბრძოლა და ამ ადამიანების რიგში არ დადგა. რომ ამ ადამიანების სულ ერთია, აი თითოეული აი აქ არ ეწყინოს არც ერთ პოლიციელს ნებისმიერ დავალებას შეასრულებენ. იმიტომ რომ ნებისმიერ დავალებას შეასრულებენ, არ არიან ეს კატეგორია, რომელიც საკუთარ ოჯახის წევრსაც დაიჭერს უკანონოდ, ხო? არანაირი პროტესტი არ უჩნდება. შიდა პიროვნული პროტესტი და კონფლიქტი საკუთარ თავებთან არის, მაგრამ ეს ვიღაც აინტერესებს. როგორ უნდა დავძლიოთ ეს კრიზისი? ბრძოლით. ბრძოლით მანამ სანამ დიახაც ეს რეჟიმი არ დაემხობა და არ დაეცემა. არაძალადობრივი მეთოდებით. ეხლა 1, 2 და 3 და 4 აქცია არა, ყოველ დღე მოძრაობა, ყოველ დღე მოქალაქეებთან საუბარი, ყოველ დღე მხილება ამ რეჟიმის და იცით, ბოლო-ბოლო პოპულარული ენით რო შეიძლება ვთქვა, მოდაში არის ეხლა ამ რეჟიმთან ბრძოლა. დიახაც, პატივი არის ამ რეჟიმთან ბრძოლა. აი ხა ხო ღმერთმა დამიფარა რომ ერთ-ერთი მათგანი არა ვარ და იქ არ ვდგარ. აი ხელმძღვანელია როგორც ჩანს. აი ხო ღმერთმა დამიფარა, ხო აი ეს ბატონი არის ხელმძღვანელი ეტყობა, ხო? ყველაფერს საკუთარ ოჯახის წევრსაც გაყიდის. ბენზინის ტალონებისა და არ ვიცი სადღაცა წყალტუბოში საგზურის გამო წელიწადში ერთხელ და იქ ჩაკუჭული 5000 ლარის გამო. იგივეს აკეთებენ ზუგდიდში, იგივეს აკეთებენ სხვადასხვა ქალაქებში. არა უშავს, ჩვენ გაგებული გვაქვს, რომ ყველაფერთან ერთად წარმომადგენლობითი დემოკრატია გაუქმებული არის და გაუქმებაზე გამახსენდა, იცით? აი ხშირად საუბარია, რომ გაუქმდა არჩევნები თუ არ გაუქმდა, უქმდება არჩევნები თუ არ უქმდება. დღეს როდესაც უყურეთ ამ ყველაფერს, არჩევნები უქმდება თუ გაუქმდა? დიახ, როდესაც ის რაც დაიწერა პროცენტების სახით,. თქვენახევრის შემდეგ გააუქმეს, გააუქმებულია და ნუ გვერიდება. თავად ეს იმას არ ნიშნავს, რომ ხვალ და ზეგ იგივე არჩევნების გზით ეს რეჟიმი შეიცვლება, მაგრამ იმ არჩევნების გზით შეიცვლება, რომლის დანიშვნასაც ჩვენ ვაიძულებთ სულად პროპორციული წესით და ამ ქვეყანაში მართლსაჯულებაც დასრულდება პოლიტიზირებული და მიხეილ სააკაშვილი როგორც პოლიტიკური კლასიკური ტყვე გათავისუფლდება. ეს და კიდევ სხვა ბევრი ამოცანა მხოლოდ და მხოლოდ შესრულდება მტკიცე ბრძოლით საზოგადოების და რაც არ უნდა სუსმა, რაც არ უნდა ჯანდაბამ, ვინც იქ ფულს იღებს და მხოლოდ და მხოლოდ პროპაგანდით არის დაკავებული, ეცადოს, რომ შუღლი გააღვივოს ოპოზიციაში და ერთმანეთს წაკიდოს სხვადასხვა განსხვავებული ოპოზიციური ჯგუფები, ეს ვეღარ მოხდება, იმიტომ რომ დღეს თითოეული ჩვენგანი ვართ ოპოზიციონერი. ექიმიც ოპოზიციონერია, მეეზოვეც ოპოზიციონერია, პოლიტიკოსიც ოპოზიციონერია და არ ვიცი, სხვადასხვა პროფესიის ადამიანი პირველ რიგში ჩვენ ყველანი ერთად ვართ ოპოზიცია. ოპოზიცია არის ყველა ის ადამიანი, ვინც არის რასთან ოპოზიციაში? სიგიჟესთან და სიველურესთან. თუ კი ვინმე არის მართლა ცუდი გაგებით ოპოზიციაში, სახელმწიფოსთან მიმართებაში ოპოზიციაში არიან ეს ადამიანები, რიჟვაძეები, ბიძინა ივანიშვილები და ასე. ამიტომ ბრძოლა ყოველ დღე ყველა ქალაქში გაგრძელდება და კულმინაცია, რა თქმა უნდა, იქნება იმ დროს, როდესაც ამას საზოგადოება ჩათვლის საჭიროდ. საზოგადოება ერთმანეთს, როდესაც დაინახავს, რომ არის მზად და ოპტიმალურ, დიახაც, საზოგადოებრივ ფორმაში, რეჟიმი მერწმუნეთ, დიდხანს იმ წუთიდან ვეღარ გასტანს. ამ ყველაფრისთვის ჩვენ ვმუშაობთ მეთოდურად ჩამოვანგრიოთ და ჩამოვშალოთ რეჟიმი. მესმის, რომ ეხა გუშინ უნდოდა ბევრს ბიძინა ივანიშვილის დამარცხება და 15 წუთშიც უნდა. მეცაც გეტყვით, გუშინ წინაც მინდოდა და იმის წინათაც მინდოდა, მაგრამ ეს პროცესი მიმდინარეობს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის რღვევის. ამიტომ უნდა მოვიკრიფოთ ძალები, არ ავყვეთ ემოციებს და ვიყოთ მტკიცე საკუთარი მიზნების განხორციელების გზაზე. დიდი მადლობა.